საქართველოს სახალხო არტისტები, ბატონები ნოდარ ჟვანია და ოთარ ჩუბინიშვილი, დილომშტობისა ძალიან დიდი მადლობა, რომ გვესტუმრეთ. სამწუხარო მიზეზი გვაქვს შეკრების, გარდაიცვალა ცნობილი მუსიკოსი, მევიოლინე, ბატონი კონსტანტინე ვარდელი და სწორედ მისი გახსენება გვსურს დღეს. პირველ რიგში ვიზიარებ, რა თქმა უნდა, ოჯახის მწუხარებას, თქვენს მწუხარებას და მერთვა ნათელში ამყოფოს. როგორ გაიხსენებთ, ბატონო ნოდარ, პირველი შეკითხვა თქვენთან მექნება. როგორც პროფესიონალს, როგორც მეგობარს, როგორც მუსიკოსს. ერთი მადლობა მოწვევისთვის. ერთი ცოტა მიჭირს, ვერ აღვიქვამ, რომ ესეთი რაღაცა მოხდა. უცაბედი იყო ეს და მოულოდნელი. მოულოდნელი იყო. ეხლა კონცერტები ჰქონდა ნოემბერში. და არჩეულებრი ფორმაში ვიყავით სულ ყველა და დაგეგმილი ჰქონდა კიდე მომავალში კონცერტები. მე მინდა ვთქვა, რომ კონსტანტინე კოციკას ესე უძახდით ყველა. კოციკა იყო კვარტეტში ლიდერი იყო და კოციკას დაკარგვით სოფლიო შემილია თამამა თქვა დაკარგა არაჩვეულებრივი მევიოლინე, არაჩვეულებრივი მუსიკოსი და არაჩვეულებრივი პედაგოგი. ბატონო და ვიდეო ნახოთ, გავიხსენოთ ბატონი კონსტანტინე და შემდეგ უკვე ბატონო თართან გადავალთ შეკითხვით. ბატონო თარაი, თქვენ ერთად უყურეთ ახლა ნახეთ ნაწყვეტი და ერთდროულად ალბათ ღიმილთან ერთად დიდი სევდაც მოგვარად, თქვენ როგორ გაიხსენებდით? რამდენად დიდი დანაკარგია თქვენთვის როგორც ეს კადრი იყო მეგობრის ჩვენი ახალგაზრდობის 75 წელში იყო გადაღებული. Ну, ერთ-ერთი მომენტი, რომ როგორ ვერთობოდით ჩვენ. გასაგებია, ჩვენ როგორც ერთი ოჯახი ვცხოვრობდით 50 წელი. ესე იგი აი სახში არ ვიყავით, იმჯერ რამდენიც ერთად ვიყავით. მოგზაურობაში ბევრი გასტროლები ქონდა. უამრავი. ხო და მე მაგალითად ისე შევეჭვით ჩვენში, ისე შევეჭვით მაგის ხმოვანებს და მაგის პროფესიონალებს, რომ მაგაზე ცუდი არ წარმომედგენ, რომ შეიძლება ვიღაცასთან მუსიცირება, მაგაზე ცუდი. ხო და აი გაგვაფუჭა ჩვენ მაგით იმით, რომ ჩვენ უკვე რეალობის გზნობაც დავკარგეთ იმის შესახებ, რომ აი რომ მაგაზე ნაკლებ მერიოლინოსთან შეიძლება დაკვრა. აჰა. და აი ახლა თამას ასწია, ასე ვთქვა, ხო ძალიან. ახლა ძალიან განცდებში ვიყავით ეს 7 თვე, როცა ავანტობდა ჩვენი კონსტანტინე და ჩანაწერები მოვისმინე და ნუ არ ვიცი მე და ას მაგად დავაფასე კიდე ეკაცე. ძალიან დიდი მერიოლინოსი, დიდი მუსიკოსი იყო. და მეგობარიც არაჩვეულებრივი. მას ჰქონდა ძალიან მრავალფეროვანი შემოქმედებითი ცხოვრება, მათ შორის პედაგოგიურ მოღვაწეობასაც ეწეოდა და ბატონო ნოდარ, აი მისი შემოქმედებითი გზა, ასე ვთქვათ, რომ გაიხსენოთ, მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს, როგორ დაიწყო საერთოდ კონსტანტინე ვარდელის კარიერა? ისეთ რა, თქმის ერთად დაიწყებ. ბატონო კონსტანტინე, კოციკა პირდაპირ ესე ვიტყვი. თქვენ როგორც უკვე კომპლეტურად გობარნაბიშვილმა შექმნეს კვარტეტი. ბიჭი გუბანოვიშვილი ჩელისტი იყო, დაგვიძახეს თამას მე და შემდეგ მოსკოვში სწავლობდა მაშინ ოთარი და ერთადერთი ვასალამ რომ ოთარი უნდა ჩამოვიდეს ჩვენთან და ოთარიც დავპატიჟეთ ჩამოვიდა ჩვენთან და როგორც ფუცლი ისე ჩაჯდა ჩვენ კვარტეტში და იქიდან დაიწყო ჩვენი ცხოვრება. ძალიან ძალიან კარგი ცხოვრება გავიარეთ ნამდვილად. არ ვიყავით მომზადებული იმისთვის, რომ აი ესეთი რაღაცა მოხდებოდა. დაგეგმილი გვაქვს ბევრი კონცერტები. მემზადებოდი თამაშს. უცაბედი შემთხვევა იყო ეს. უცაბედი შემთხვევა, 5 წუთში შეიცვალა ყველას ის ხო დავკარგე და ჩვენი ბედი შეიცვალა. Ну, ამით ჩვენ არ გავჩერდებით, რა თქმა უნდა, მეტყვი, რომ ძალიან კარგ ფორმაში ვარ და მის ხსოვნას და იმას მიუძღვით იმას, რომ ჩვენ გავაგრძელებთ კვარტეტს. საოცარი ბიჭი იყო პირველი ვიოლინოსი, პირველი ვიოლინო, პირველი ლიონინო, ის იყო ლიდერი, ცითრა ძალიან ძნელია, პირველი ვიოლინო ესე ადვილი არ არის. ამით გამოირჩეოდა. და ახლა 50 წელი რო ერთად აი ამ შემადგენლობით ერთად დილიდან ღამემდე რო რეპეტიციები, ჭირში, ხინში ერთად რო ხართ, ძალიან ძიმე შესაძლებელია რომ დღეს გოციკა არ არის ნამდვილად
ცოტა არარეალურად უყურე, რაღაცა დაბნეულები ვართ, სუპერ მარა, ნუ ეთქობა ცხოვრება. Ну, საოცარი პედაგოგი იყო. Არ წდება ზარი, არც ჩემთან, არც ოთართან. Ის არაერთი ცნობილი და წარჩინებული მევიოლინეს აღმზრდელია, ხო? Რა თქმა უნდა. ესე იგი, არ წდება ზარი, სოფლიოს თითქმის ყველა კუთხიდან მირეკავენ, მისი ყოფილი სტუდენტები, ყოფილი მოსწავლეები. ეხლა ხან აი ვერიკო ჭუმბურძე, რომელმაც გამოიმარჯვა, პირველი პრემია იყო, მე გეუბნები სულ ახლა ხან. კი. ძალიან ცნობილი ცნობილი სოფლიო ცნობილი მევიოლინე და ესეთი არაერთი ყავს ეს არა და ძალიან ჩვენმა კონსერვატორიამ და საკუთ დაკარგა ძალიან საოცარი პედაგოგი ძალიან ძალიან ძლიერი ხა პედაგოგი ამ 7 თვის განმავლობაში ის კონტაქტური იყო არა ხო იცით რა დასაწყისში ქონდა რაღაც იმედი რომ ნუ მე ესეთი მე მახსოვს რომ საღამოც ჩატარდა კონსტანტინე ვარდელის დასახმარებლად ჩატარდა გადავიყვანეთ გერმანიაში და იქ თითქოს კარგად იყო რაღაცა დაიწყო ეს პროგრესი ქონდა რაღაც მაგრამ მე ისევ აი საბედისწერო აღმოჩნდა ეს ბოლო იცით რომ არ წაგვეყვანა შეიძლება გვეთქვა რომ აი რომ წაგვეყვანა უკეთესად რომ დაგვეტოვებია პირიქით და ამიტომ გერმანია ახსენეთ და საზღვარგარეთაც უწევდა ხო მას მოღვაწეობა კონკრეტულად ჩვენ დიდხანს ვიყავით გერმანიაში საკმაოდ დიდხანს იქ მოღვაწეობდა კვარტეტი ქალაქ ინგოლშტადტში ხო ინგოლშტადტში ბატონი ოთარი რომ ნაკლებად მე ვერ გავუძლო იქ ევროპას და წამოვიდა ჩვენ მაგზელებთ მაგრამ ერთი წუთითაც არ დავშორები ვართ ჩვენ ერთმანეთს წელიწადში ორჯერ სამჯერ კონცერტები ქონდა თბილისში და საქართველოს პარლებს. იცით რა შეა ძალიან უყვარდათ ეს ჩვენი კვარტეტი, მე თვითონ ბავშვებთან, არ ვიცი რა, თანაც ბავშვებიდან მეგობრები ვარ. სხვა შეიძლება ქალბატონმა ია საკანდელიძემ გააკეთა შესანიშნავი ფილმი სიმებიანი კვარტეტის შესახებ და ბატონი კონსტანტინე ვარდელის ხსოვნას ნამდვილად ისეთი შეიძლება ითქვას რომ ეს ფილმი დღეს შეიძლება ვთქვათ რომ ეძღვნება კიდეც იმიტომ რომ ისეთი არაჩვეულებრივი ფილმი რაც მოინახა. არაერთხელ გასულა სხვა შეიძლება ჩვენს არხზე და ალბათ შეიძლება დაიკითხოს. საოცარი მევიოლინე იყო და გიჟდებოდა თავის ვიოლინოზე არ უშვებდა ხელიდან. სულთან დაქონდა სულ არ დატოვებდა მაგალითად რობერტ კოტი ჩემთან და არ შანსი არ იყო. აი შეყვარებული იყო და აი მისი ეს სიყვარული რა თქმა უნდა უყველა გადმოგვედოდა ესე ვიყავით უყველა და იმიტომ გამოვიდა ალბათ რომ ამ კვარტეტმა რაღაც საკმაოდ მაღალ დონეს მიაღწია. კი. ბატონო თარ, იმის გათვალისწინებით, რომ სიმებიანი კვარტეტის პირველი ვიოლინო იყო და ესე დიდი როლი და ფუნქცია ჰქონდა კვარტეტში კონსტანტინე ვარდელს, აი თქვენ როგორ გესახებათ თქვენი სამომავლო გეგმები, ასე ვთქვათ, როგორ გააგრძელებთ თქვენ მოღვაწეობას? Ну, აუცილებლად გავაგრძელებთ რა საკვირველია, ну, მაგრამ ეხლა ცოტა ძიებაში ვართ, ეხლა ძალიან ძნელი მოსაძებნია რა საკვირველია. პირველო, რაღაცას განებებრებულები ვართ. რაღაცაზე შევჩერდებით არა. დაშლა არ გვინდა, იმიტომ რომ არა, წარმოუდგენელია თქვენი დაშლა ნამდვილად. ამდენ წლის შემდეგ ეს მართლაც მთელი ცხოვრებაა ფაქტობრივად ჩვენ, ხო, 50 წელი არ არის ცოტა და ეხლა ვაკეთებ ალბომს. ეს იყო სხვათაშორის კოციკას თხოვნა, დიდი ხანია რომ ის ნაწარმოებები რაც ჩვენ არ ჩაგვიწერია, თქვა მარტო რადიოში და ვიდა რომ გამოვიდეს ალბომად და შევაგროვე რაღაცები ჩანაწერები და გამოდის ესე იგი 8 დისკიანი და ბოლო არის აი საიუბილე 50 წელი რო შეგვისრულდა იქ ქაური ბისებიც არის ჩაწერილი ნუ იცით ჩანაწერში ისმის ეს პატარა პიესები ბისზე რო უკრავთ გოძიკას სოლოები აქ ეს ბოშური და ეს ქართული და ეს ტანგოები და ისე უკრავს ცოტა ძნელია მესმის ჩვენ კიდევ ერთი ვიდეო გვაქვს ნახოთ და შემდეგ დავბრუნდეთ ვიდეო და დაემთავრებიათ მესმის ოთარის ხმა აუ რა მაგარი ხარ კოციკ აქედან თამასის ხმა შევი არა ეხო მოხდა ძნელია ხო მესმის ნახოთ ვიდეო და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში Thank you.
მთავარი არის აი ურთიერთობა ადამიანების და ეს ურთიერთობა რომ სცენაზე იყოს თბილი და აი კეთილი. აი ეს იყო ქალბატონია სკანდალიძის ფილმიდან სწორედ ნაწყვეტი. შესანიშნავი ფილმი, ნამდვილად რამდენჯერმე მაქვს ნანახი. როგორ მიდიოდა გადაღებები, თუ შეგიძლიათ რომ გაიხსენოთ? ძალიან მხიარულად მიდიოდა. იმიტომ ისეთ კარგი ჯერ ისეთ კარგი ხალხი მოვიდა გადასაღებად. ბიბლიოთეკაში. ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზშია გადაღებული. ძალიან ერთ დღეში გადავიღეთ რასაკვირველია და ერთ კაფეში ვიჯექით და ჩვენ აზრებს რაღაც ვლაპარაკობთ, რასაც გვინდათ ვლაპარაკობთ. და ახლა ქალბატონმა იამ ამოარჩია, რაც ძალიან გემოვნებიანი ადამიანია და ამოარჩია ის, რაც იყო საჭირო ალბათ და ძალიან კმაყოფილები ვარ. მოკლედ ჩვენ კიდევ ერთხელ თქვენ ბუნებრივია მის უახლოეს მეგობრებს, ოჯახის წევრებს და საერთოდ ყველა ადამიანს მთელ საქართველოს პრინციპში უსამზირო თქვენ დაიწყეთ ასე საუბარი, რომ არ მხოლოდ ჩვენ როგორც მეგობრებმა, მუსიკოსებმა და ქვეყანამ მსოფლიომ დაკარგა ასეთი დიდი მუსიკოს შემსრულებელი და ვიზიარებთ მართლაც ამ დანაკლის და უსამძიმროდ განსაკუთრებით მის ოჯახს. დაგემშვიდობებით. და თქვენ წარმატებებს გისურვებთ. დიახ, სახელის გულისთვის მაინც არ უნდა გაჩერდეთ და თქვენ მოგაჩერდებით და ბევრი კონცერტს მეუძღვნით ჩვენ კონსტანტინეს. და მე მინდა ადრე ვაცხადებდი კონცერტი როდის გონდა და ხალხს ვეუბნებოდი და ახლა მინდა რომ უთრავ დაგრძალ შაბათს არის პანაშვიდი ყაზბეგის 24 ბედანე სახლში და კვირას მე-12-ე სართული და კვირას ქაშვეთის ეკლესიიდან იქნება გამოსვენება 2 საათზე იქნება გამოსვენება. სად დაიკრძალება? დაიკრძალება საბურთალოზე პანთეონში, საბურთალოს პანთეონში, ხო? დიახ, ესე იგი. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგბრძანდით. კიდევ ერთხელ შევეხეთ ჩვენ შევახსენოთ მაყურებელს, ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ საქართველოს სახალხო არტისტები ბატონი ნოდარ ჟვანია და ბატონი ოთარ ჩუბინიშვილი.